დღეს შემოგთავაზებთ Z-ის შეცვლის პროცესს Triumph Tiger 955i მოტოციკლეტის მაგალითზე. რა დაგჭირდება ამისთვის? ჭურჭელი, სადაც გამოვასხამთ გადამუშავებულ, ანუ იგივე ატრაბოტკაზეც, Z-ის ფილტრის მოსახსნელი კანჩი, Z-ის ფილტრი და რა თქმა უნდა, Z-ი. და ასევე ერთჯერადი ხელთათმანები. ყველაზე კარგი სიტუაცია გადამუშავებული Z-ის ჩამოღვრისთვის არის, როცა მოტოციკლეტის ძრავი ცივია. ანუ ეს შეგვიძლია გავაკეთოთ დილით, როდესაც ყველა Z-ი, რაც ძრავშია, ჩამოსულია და შეგროვებულია ეგრეთ წოდებულ კარტერში. ან თუ თქვენ მოძრაობდით, მაშინ დაელოდეთ, სანამ გაცივდება ძრავი და ჩამოიღვრება ყველა Z-ი, შეგროვდება კარტერში. ასეთ დროს ჩვენ მაქსიმალურად გამოვიტანთ გადამუშავებულ Z-ს ძრავში და გაუხანგრძლივებთ სიცოცხლის უნარიანობას მოტოციკლეტის რავს. მოდით დავიწყოთ პროცესი. საიდანაც Z-ი იღვრება, ამ ხრახნს აქვს ეგრეთ წოდებული შაიბა. აი ამ შაიბაზეა საუბარი. და ეს შაიბა ყოველი შეცვლის დროს აუცილებლად გამოცვალეთ. ეხლა მოუხსნათ Z-ის ფილტრი. დაველოდოთ, სანამ ჩამოიცვლება მთლიანად გადამუშავებული Z-ი. როცა გამოიღვრება გადამუშავებული Z-ი ბოლომდე, გადაუჭიროთ კარტერზე ხრახნი და შემდეგ დავაყენოთ უკვე ახალი Z-ის ფილტრი. აქვე გავაქარწყლოთ კიდევ ერთი მიფი Z-ის ფილტრთან მიმართებაში, როდესაც შიგნით ასხამენ ახალ ფილტრში Z-ს და ესე აყენებენ. სისულელეა მეგობრებო, ეს ვიღაცას დაუნახეს და ეგრე აკეთებენ. არც კი კითხულობენ, რატო აკეთებენ ეგრე. არანაირი აზრი არ აქვს Z-ის ფილტრში Z-ის ჩასხმას. უბრალოდ უნდა წაუსვათ აი ამ რეზინას Z-ი, რადგან გადაჭერის დროს არ დაზიანდეს ეს ეგრეთ წოდებული რეზინის სალნიკი. მხოლოდ და მხოლოდ ეს. არანაირი ჩასხმა არაა საჭირო. სისულელეა. დავაყენოთ Z-ის ახალი ფილტრი. მხოლოდ ამის შემდეგ შეგვიძლია ჩავასხათ ახალი Z-ი. ამ მოტოციკლეტში მიდის 3 და 800 Z-ი. რა თქმა უნდა, ჩასხმის შემდეგ უნდა შევამოწმოთ დონე. სასურველია ცოტა გავიაროთ, ან ვამუშაოთ ადგილზე და ამის შემდეგ, როდესაც ჩამოიღვრება, შევხედოთ დონეს. თუ აკლია, ცოტა დავამატოთ. როდესაც ჩავასხამთ შესაბამისი რაოდენობის Z-ს, აუცილებლად უნდა ავამუშაოთ მოტოციკლეტი და უკეთესია თუ გავივლით, რადგან გადაცემათა კოლოფში კარგად გადავიდეს Z-ი და დაიწყოს ცირკულაცია. შემდეგ ველოდებით კიდე რამოდენიმე ათეული წუთი და ვამოწმებთ დონეს. ხშირ შემთხვევაში თანამედროვე მოტოციკლეტებს აქვს ფანჯარა, საიდანაც ჩანს Z-ის დონე, მაგრამ ასევე აქვს ეგრეთ წოდებული შუპი. სასურველია, რომ Z-ი იყოს ქვედა და ზედა დონეებს შორის. ამის შემდეგ ვამოწმებთ, ყველაფერი თუ სწორად გავაკეთებთ, ფილტრი აყენია, ხრახნი აყენია, შუპი აყენია. და შეგვიძლია დავკოქოთ. ეხლა ველოდებით 1-10-15 წუთი და ვამოწმებთ Z-ის დონეს. თუ აკლია, ვამატებთ. თუ ნორმალურადაა, მაშინ ყველაფერი კარგადაა. და ერთი დღის შემდეგ დილით კიდე გავაკეთოთ კონტრ შემოწმება და დავწუნდეთ, რომ Z-ი სწორ დონეზეა. ამის შემდეგ უკვე მეტი აღარაფერი არაა საჭირო. ვნიშნავთ აუცილებლად გარბენს მოტოციკლეტის
შეგიძლიათ სურათი გადავუღოთ და როცა გაივლით განსაზღვრულ კილომეტრაჟს, მის შემდეგ კიდევ უნდა გაიმეოროთ ეს პროცესი. გააჩნია ზეც, ხო, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი TikTok-ი, წინ მეგობრებო, ყოველივე საინტერესო გველოდება. დროებით.